რუსების ხრბლოს განახლებას ნიშნავს. ხანუქა არის ჩვენი დღესასწაული, როგორც გითხარით, რომ ეს სანთელი რომ მქონდა ცეთი და არ ეგონა თეყუნდა ცხრა დღის განმავლობაში და მის შემდეგ მოდის ეგ და არის დღესასწაული სიხარულითა და სინათლის და განათების და განათლების დღესასწაულად ითვლება ეს დღე. როგორ აღინიშნება? ნიშნება ჩვენთან ყოველთვის არის ნოემბერში, დეკემბერში, იკრიბება სალოცავში ხალხის რაოდენობა და მოდიან და ვანთებთ სანთელს. ლოცულობს ლოცველი. არის მხიარულობა, არის ოჯახებში სპეციალურად აკეთებენ რაღაც ოჯახებში. თლიჩუქი არის ხანუკა, რომელიც ებრაელი არის ისტორიაში ცნობილი არის, რომ ბოროტებაზე გაიმარჯვეს.